დემდე უცნობი ფოტოები და დოკუმენტები კინოს, თეატრის, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმს ერისთავების უნიკალური საარქივო მასალა გადაეცა. მე-18 საუკუნის ფოტოკოლექცია ქართველი დიდგვაროვნების ცხოვრება სამეფო ოჯახების და მათი შთამომავლების, ქონებისა და მოგზაურობის ამსახველი ფოტოები. უნიკალური არქივი მუზეუმს ერისთავების შთამომავალმა გადასცა. ექსპერტები ალბომების უნიკალურობაზე საუბრობენ. მკვლევარების განცხადებით, მათ მასალა სხვადასხვა საცავებში დაცული ამოუცნობი ფოტოების იდენტიფიცირებაში დაეხმარებათ. Chuen, Mepeman, Patronman, Rostomman, Skalubis Cigni Gibodzet Quen, Mouravis Shwil Sak at the Starhans, S. Helnatari, Shades by Tukasro, Sakartos, Histories at Certificolazim Nishnovania. Skalubis Cigni Romulis, Georgi Sak at this Historias Quiba, Rostom Hanis, Adam Mepe Nazar Ali Hanis Mere Adamuts Mebuli, Methut Metesaukunis, Unicaluri document is Pirueliasli, Atas Ross Utsterti Tarikteba. Trem the Utsnob Ormutsam, the Mishnolovan, Historial Helnatzer Shores, Kansakutrebula, Sakura Drebo, Georgi Metormet is Bejdit Tadesturebuli Sigelia. ერთიარის გაცემული საქართველოს მეფის გიორგი მე-12-ის მიერ, რომლის მიხედვითაც გიორგი ციციშვილს ებოძა სამეფო კარის ფლიგელადიუტანტობა და დამოწმებულია რუსეთის ხელისუფლების მიერ საქართველოს მეფის ეს ექსკლუზიური უფლება. Და მეორე დოკუმენტი არის ის, რომ გიორგი ციციშვილის გარდაცვალების შემდეგ უკვე რუსეთის ხელისუფლება ყველანაირ პრივილეგიებს უწყვეტავს მის ოჯახს, მიუხედავად იმისა, რომ წინა პირობის წიგში ეს გარანტია დადებულია. ეს სამოსი ეცვათ მეფის ნაცვლის საპატიო ყარაულ. საქართველოში გადაღებულმა ერთ-ერთმა პირველმა ფოტოკადრმა ცნობილი გენერლის გივი ამილახვრის ძმის სახე შემოგვინახა. აღმოსავლეთ საქართველოს არისტოკრატიის ისტორიას პირად ფონდში დაცული 40-მდე შავ-თეთრი ფოტოსურათი გვიყვება. ეგვიპტეში სფინქსთან გადაღებულ კადრზე ნიკოლოს ბარათაშვილის დიშვილი, ნიკოლოს ერისთავი და მისი მეუღლე არიან აღბეჭდილი. ეს ძვირფასი ფოტოები წარმოადგენენ წყაროს სხვადასხვა საცავებში დაცული ფოტოების, უცნობი, ამოუცნობი ფოტოების იდენტიფიკაციისთვის. Იმიტომ რომ აბსოლუტურ უმრავლესობას ზედ აწერია თუ ვინ არის ეს პიროვნება. მე-19 საუკუნის ისტორიის ამსახველი ფოტომასალა და დოკუმენტები, რომელიც სამეფო ოჯახებზე მოგვითხრობს, მუზეუმს ერისთავების შთამომავალმა უსახსოვრა. ყველას მე არ ვიცნობდი წინა პრებს, მაგრამ ვისაც ვიცნობდი, ისინი ჩემთან იქნებიან და ვისაც უკვე არ ვიცნობდი და მაინც რაღაც ფასეულობას წარმოადგენენ, უბრალოდ ისტორიისთვის მივანდე და ჩავაპარე აი მუზეუმს. ერისთავებისა და ამილახვრების დღემდე უცნობი საარქივო მასალა ფონდიდან და ალბომებიდან რესტავრაციის შემდეგ საგამოფენო დარბაზში გადაინაცვლებს, სადაც მათი ნახვა ნებისმიერი დამთვალიერებლისთვის ხელმისაწვდომი იქნება.